ორი წუთი მინდა სულ ორი წუთი სხვა თემა მაგრამ ნინო სადახა ნინო მიქიაშვილი არის გმირი ნამდვილად გმირი ჟურნალისტი ყველა ვიცნობთ მას და ეხა ამდენი ხალხი როდის შეიკრებაა კიდე თუმცა თუ ეს ხელისუფლება არ მოვიდა გონს სულ ყოველთვის შეიკრებება ეს ხალხი აქ ბრძოლა ეხა იწყება მაგრამ ნინო მინდა რომ ორი სიტყვით მუზეუმებზე ისაუბროს, იმიტომ რომ ეგ ძიმე ვითარებაა და ყველა მინდა რომ ეს იცოდეს. ძალიან დამსახურებული და მებრძოლი ჟურნალისტია ნინო მიქიაშვილი. მადლობა, მე ძალიან ვღელავ ამდენი გულანთებული ქართველი წინაშე ლაპარაკი ადვილი არ არის. ამიტომ დავწერე ძალიან მოკლე სიტყვა და ნუ დამძრახავთ მინდა წაგიკითხოთ. როცა 9 წლიანი რეჟიმის დანაშაულებს გაიხსენებთ თხოვთ ნუ დაგავიწყდებათ რომ ქუჩაში ბიჭების შახოცვასთან, პატიმრების წამებასთან, ქონების წართმევასთან ერთად მათ დაიწყეთ ჩვენთვის ქართველებისთვის ყველაზე ძვირფასის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის, ჩვენი საგანძურის ხელყოფა. ხელისუფლება ჩაიგდეს თუ არა ხელში, მაშინვე დაიწყო მუზეუმების შერწყმა, ქაოსი, ხანძარი, ძარცვა მუზეუმებში. ნაცმოძრაობამ ქვეყნიდან ქვეყანაში ატარა ჩვენი საგანძური, ჩვენი ფიროსმანი და კაცმა არ იცის უკან ასლები დაგვიბრუნდა თუ ორიგინალი. ეს უბედურება, ეს ფაქტები ამ ხელისუფლების დროსაც გაგრძელდა და რატომ იცით? იმიტომ რომ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ჩვენი მუზეუმები დღეს სააკაშვილის ხელისუფლების ნარჩენების ხელშია. იმიტომ აფეთქდა საყდრისი 2014-ში ზუსტად რომ ის უწყებები რომლებიც უნდა იცავდნენ კულტურულ მემკვიდრეობას ისინი პირიქით ხელყოფენ მას და დაკვეთებს ასრულებენ თქვენს უკან აი შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმია ნაცმოძრაობის ერთ-ერთმა ნარჩენმა დავით ლორთქიფანიძემ აი ამ მუზეუმის დაშლა განადგურება დაიწყო და დღემდე წარმატებით აგრძელებს. 2006 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ მუზეუმის უკანა ეზო 1000 ლარად მიყიდა ებრაულ კომპანიას. ამ ხელისუფლების დროს იქ აშენდა სასტუმრო რიქსოსი და ამ სასტუმროში უნდა გადაიტანონ ხელოვნების მუზეუმის კოლექციები და ეს ჩვენ არ უნდა დაუშვათ. არც ის არ დაგავიწყდეთ რომ ისევ ძალაშია ბნელი ხევის აფეთქება და ტანძიელები აგდგანან. ისევ საფრთხეშია პიტარეთის მონასტერი, ქციის მამათა მონასტერი. მთელი ქართლი უდაბნოდ შეიძლება აქციოს დანაშაულებრივმა კომპანია RMG Gold-მა. მე იმედი მაქვს, რომ თქვენთან ერთად, ყველა ერთად დავიცავთ საქართველოს კულტურულ მემკვიდრეობას, საქართველოს მუზეუმებს. მადლობა რომ მომისმინეთ.